პირველად საქართველოში მსოფლიოში ცნობილი პრემიალური ბრენდი პულმანის სასტუმროს ტიპის რეზიდენციები შავიზღვისპირეთში ციხისძირის სანაპიროზე აშენდება და დილიდან BMG სტუდიიდან ამ ამბავს გიყვებით. პეტრე ჯგუფი მისი სხვისპირა პროექტი პეტრას რიზორტის ფარგლებში იწყებს პულმანის ბრენდის სასტუმროსა და რეზიდენციების კომპლექსის მშენებლობას. გასულ წელს პეტრე ჯგუფსა და აკორს შორის კონტრაქტი გაფორმდა, მას შემდეგ კი რაც მოსამზადებელი სამუშაოები დასრულდა, პროექტი ოფიციალურად გაიხსნა. რაც იმას ნიშნავს, რომ პულმანის ბრენდული რეზიდენციების შეძენის მსურველებს უკვე აქვთ შესაძლებლობა დაჯავშნონ სასურველი რეზიდენცია. ყველაფერი დანარჩენისთვის კი საქმიანდილა სტუდიას თინათინ კალანდარიშვილი, პეტრა ჯგუფის პროექტების ხელმძღვანელი სტუმრობს და მისგან უფრო მეტ დეტალს მოვისმენთ და ჩვენთან ერთად არის ასევე მანანა მანჯგალაძეც. ესე გადავწყვიტეთ, რომ ყველა ერთად იქნებით ამ ბლოგში, მით უმეტეს პეტრა გრუპის წარმომადგენელთან ერთად საუბრის შემდეგ უკვე საქმიანობასაც დავუკვირდით. დილამშვიდობის, დინა. დილამშვიდობის. რითი არის პროექტი მნიშვნელოვანი? ნინის შესავალში მომდინარეობდა ისეთი ავტორიტეტული ბრენდის, როგორიც პულმანია, იდეაში სრულიად განსხვავებული და მოულოდნელი გადაწყვეტილება, რომ შავიზღვისპირეთში დაფიქსირდეს, როგორც ასეთი. დავიწყოთ ამით და შემდგომ უკვე თავად პროექტზე გადავიდეთ. კი ბატონო. მართლა ძალიან საინტერესო პროექტია. პირველი პულმანის სასტუმროს და რეზიდენციების კომპლექსია საქართველოს შავიზღვისპირზე. და განსაკუთრებულია იმითი, რომ ესეთი ცნობილი ოპერატორი, როგორც აკორი, რომელსაც 5500-ზე მეტი სასტუმრო და კურორტი აქვს ოფლიოს მასშტაბით, შემოდის საქართველოში ბრენდული რეზიდენციების პროექტით. ზოგადად ბრენდული რეზიდენციები უძრავი ქონების ერთ-ერთი სექტორია, რომელიც ყველაზე სწრაფად ვითარდება ბოლო 10 წლის განმავლობაში. და ესეთი ცნობილი საკონსულტაციო კომპანიები, როგორც არიან Savills-ი, Colliers-ი, Knight Frank-ი, ვარაუდობენ, რომ 2026-მდე ეს სექტორი ბრენდული რეზიდენციების 55%-ით გაიზრდება. ანუ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი ახლა უძრავი ქონების სექტორში და ძალიან გვიხარია, რომ ჩვენ პულმანის ბრენდით წარმოადგენთ ამ პროდუქტს ბაზარზე. რას წარმოადგენს თავად პროექტი, რომელიც ციხისძირში საქართველოს ერთ-ერთ გამორჩეულ რეზორტზე შენდება და რა ინფრასტრუქტურას ამ გვაქვს აქტიური? ზოგადად ადამიანები ყიდულობენ ბრენდულ რეზიდენციას, იმიტომ რომ ბრენდი ნიშნავს უფრო მეტ ინფრასტრუქტურას, უკეთეს მომსახურებას და რა თქმა უნდა ნდობას ბრენდის მიმართ. პულმანი ციხისძირში აერთიანებს ყველაფერს იმას, რაც უნდა თანამედროვე მომხმარებელს. თანამომხმარებელს უნდა ფუნქციონალური და დიზაინით გამორჩეული უძრავი ქონება, რაც არის პულმანი. უნდა რომ ყველანაირი ფუნქციონალი იყოს ერთ სივრცეში. ეს არის სპორტული დარბაზი, სადაც შეუძლია დაკავდეს სპორტით. სარეალიზაციო სივრცე, რომელიც არის პულმანის სპა. განსაკუთრებული გასართობი სივრცეები, რესტორნები, ბარები, ჩვენი ბიჩ კლუბი. სივრცეები ბავშვების გართობისთვის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კურორტი გათვლილია საოჯახო ტიპის დასვენებაზეც. და რა თქმა უნდა, პულმანში არის ადგილი, სადაც ადამიანს, თავისუფალ ადამიანს შეუძლია იმუშაოს ან გამართოს საქმიანი შეხვედრები. ანუ ყველაფერი ის, რაც შეიძლება დაგჭირდეს, არის ამ კომპლექსში. რამდენად არის მორგებული თვითონ ციხისძირში? ქაურობა უკვე რაღაცა განსხვავებული ადგილია და ამიტომ. კი, ქაურობა განსხვავებული ადგილია და ამიტომ ჩვენი არქიტექტორები და ინტერიერის დიზაინერებმა ძალიან დეტალურად შეისწავლეს ტერიტორია და ჩვენი ტერიტორიის და აი ამ რეგიონის ინსპირაციით გაკეთდა არქიტექტურას და ინტერიერის დიზაინს. თინათინ, თავად რეზიდენციის მფლობელები რა ბენეფიტებს მიიღებენ? როგორც ვთქვი, პირველი კლასის სერვისით ისარგებლებენ და კიდევ რა დამატებითი ბენეფიტები იქნება? კი, თავისთავად არის უმაღლესი დონის სერვისი, რასაც უზრუნველყოფს თვითონ ბრენდი. ამის გარდა ეს რეზიდენციები გათვლილი როგორც კერძო მოხმარებისთვის, ანუ მე შემიძლია შევიძინო ეს რეზიდენცია და დავისვენო თავად, მაგრამ ეს ასევე არის ძალიან საინტერესო საინვესტიციო პროდუქტი, იმიტომ რომ ბრენდი უზრუნველყოფს მთელი წლის განმავლობაში სასტუმროს დატვირთულობას, რასაც მფლობელისთვის მოაქვს პასიური შემოსავალი, რაც თავისთავად ძალიან საინტერესო როგორც ქართველი ინვესტორისთვის, ასევე საერთაშორისო ინვესტორებისთვის. აი, შემოსავალი ფიქსირდება წმინდა გაყიდვიდან და გაქირავებიდან გამომდინარე, გადაყიდვის გულის მომავალში. გადაყიდვის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ძალიან მომგებიანია, იმიტომ რომ ბრენდი ფასს არ კარგავს და თვითონ მე ოპერირების პერიოდში სასტუმროში თქვენ ხდებით პრაქტიკულად სასტუმროს ინვესტორი და სასტუმროს შემოსავლიდან იღებთ თქვენ შემოსავალს, თქვენ წელს შემოსავალს. თინა, გითხარით პროექტის ინფრასტრუქტურა ბძანეთ, ეხლა საინტერესოა ვადები, მშენებლობის მიმდინარეობა,
ვის მიერ ხორციელდება, როგორ ხორციელდება, რა ვადებში მიდის და როდის დასრულდება. Მშენებლობას დავიწყებ სულ მალე, დაახლოებით 1 თვის განმავლობაში და დასრულდება 2028-ში. 8. 2028. დიახ. ჩვენ ვართ თმე დეველოპერი, ანუ ჩვენ ყავს კონტრაქტორები, რომელიც განახორციელებენ მშენებლობას. თვითონ პროექტზე მუშაობენ კონსულტანტები მთელი სოფლიოდან, ანუ ყავს როგორც ქართველი არქიტექტურული ჯგუფი ყავს ქართველი მაგალითად და ამით ძალიან ვამაყობთ, რომ ძალიან ძლიერი ქართველი არქიტექტორები მუშაობენ ამ პროექტზე. ასევე მუშაობენ სპეციალისტები დიდი ბრიტანეთიდან, თურქეთიდან, პოლონეთიდან, რომ უზრუნველყოფენ პროექტი სრულად შესრულდეს ბრენდის სტანდარტის შესაბამისად. დარწმუნებული ვარ, პულმანიდან დაწყებული აკორის ჩართულობაც იქნება საკმაოდ აქტიური. ძალიან აქტიური აკორის ჩართულობა, მაგათთვის ეს ერთ-ერთი პიონერი პროექტია რეგიონში, ამიტომ ძალიან აქტიურად არიან ჩართული, ძალიან აქტიურად აკონტროლებენ რა თქმა უნდა სრულ პროცესს და მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველაფერი გაკეთდეს ისე, როგორც აკორის პროდუქტზე კადრება. პროექტის ჯამური ინვესტიცია რა არის თინათინ და ასევე იმ მასშტაბებიდან გამომდინარე, რაზეც ახლა ვისაუბრეთ, სამუშაო ადგილებიც ალბათ ბევრი შეიქმნება და აი რა არის გათვლილი დასაქმებულთა რიცხვი. ეი თავის დავად. თვითონ ჯამური ინვესტიცია იქნება 100 მილიონ დოლარამდე და პროექტის მშენებლობის პერიოდში დაახლოებით 500 ადამიანი დასაქმდება. ხოლო ოპერირებას რო დავიწყებთ, უკვე შეიქმნება დაახლოებით 250 სამუშაო ადგილი. ეს მე ვიკითხავ რა. ერთსა რომ მეორეს. არა, ხო, მეორეს. თინა, აი თქვა, მე ვარ დაინტერესებული ადამიანი. რატომ უნდა ვიყიდო მანდა მაინც თქვენთან? რატომ უნდა მოვიდე თქვენთან? ეს სამი რაღაცა მითხარით, ერთად შეიძლება რომ მოვიხიბლო. ნახეთ, რატო ყიდულობ ბრენდს ზოგადად? ნებისმიერ ნივთს ბრენდულს. თქვენ ენდობით ხარისხს, რომელსაც უზრუნველყოფს ბრენდის სახელი. თქვენ ყიდულობთ დიზაინს. თქვენ ყიდულობთ იმ ღირებულებას, არა ფას, არამედ ის ღირებულებას, რაც მოაქვს ბრენდულ ნივთს. და თქვენთვის ეს არის გარკვეული პრესტიჟი. ანუ თქვენ შეგიძლია გქონდეთ ბინა ბათუმში, ან იყოთ ულმანის ბრენდული რეზიდენციის ფლობელი პეტრესი რეზორტის ფარგლებში. ეს არის გარკვეული პრესტიჟი. მომეწონს. ხო. ესეთი ხო რა. 2028-მდე იული ფარშევა. ო, ფასკონჯივით. ფასკონჯივით გოდიშ. მერეც რატომ გაიხსნება? ძალიან კარგი. თინათინ გალანდარიშვილი, ქალბატონებო და ბატონებო, პეტრა გრუპის პროექტების ხელმძღვანელი, ვისაუბრეთ პეტრას არჩეულებრივ პროექტზე, პეტრასი რიზორტი, რომელიც ციხისძირში შენდება, წარმატებებს გისურვებთ და დიდი მადლობა.